სუბსიდირება კლავს ბიზნესს. სუბსიდირება არის მთავრობის ერთ-ერთი კარგი იარაღი, რომ მან, ასე ვთქვათ, ადამიანების ხმები მოაგროვოს მაქსიმალურად საარჩევნოს და მას არანაირი ეკონომიკური შინაარსი არ გააჩნია. დღეს მე მინდა გესაუბროთ სუბსიდირებაზე. მარტივად თქვათ, აღვიქვათ ხო ჯერ ას გულის ხო სუბსიდირება. აი მაგალითად, თქვენ რომ იხდით ყოველდღიურად ბიუჯეტში თქვენი შრომის შედეგად გადასახადებს, თავრობა იღებს ამ გადასახადებს და შემდგომ შეაძლოს ვიღაც ბიზნესმენებს, რომელსაც არ გაუმართლად ბიზნესში ან სწორად ვერ გათვალეს გარკვეული პროცესები. ანუ გამოდის, რომ ვიღაც ბიზნესმენმა, რომელმაც სულად დაგეგმა თავისი ბიზნესი და არ გაუმართლა, ჩვენი გადახდილი, ასე ვთქვათ, გადასახადებით მას ვეხმარებით, ანუ ასუბსიდირებთ. ცხადია, ეს არაეფექტიანიცა, არც ეკონომიკური შინაარსი არ გააჩნია და პირიქით კონტრპროდუქტიულია ჩვენთვის. ამის ნათელი მაგალითები ჩვენ გვაქვს, ხო? აი მაგალითად იგივე თხილის სექტორი რო ავიღოთ. გასულ წელს თხილის სექტორი დავასუბსიდირებთ 24 მილიონი ლარით. მიმდინარე წელს ვასუბსიდირებთ 20 მილიონი ლარით ბიუჯეტიდან. და საინტერესო არის ის, რომ ახლა უკანასკნელი კვლევები რაც გამოქვეყნდა, იქ ნახსენებია, რომ თხილის ხარისხი საქართველოში არის გაუარესებული. ამ გაუარესების მთავარი მიზეზი არის ის, რომ ფერმერებმა არ იციან სწორად მოვლა თხილი. ანუ იმის გამო, რომ ფერმერებმა ვერ გათვალეს თავიანთი ბიზნესი, მოიქცნენ უპასუხისგებლოდ, რეალურად მე ჩემი შრომიდან ბიუჯეტში შეტანილი თანხით ვეხმარები მათ. და ცხადია, ეს ამორალობასთან ერთად არაეფექტიანიცაა. მეორე სექტორი არის ყურძნის სექტორი. 2012 წლიდან დღემდე ფაქტობრივად ჩვენ ვასუბსიდირებთ ყურძნს. Ну, гуинис субсидиებას ვეხმარებთ, ну, ყურძნს ვასუბსიდირებთ, ხო? Да, ам დაახლოებით 12 წლის განმავლობაში ყურძნის ხარისხი ჩვენთან კი არ გაუმჯობესდა და პირიქით გაუარესდა. Და ერთ-ერთი ნათელი დადასტურება 2017 წელს, როცა კატასტროფული იყო ყურძნის ხარისხი, სახელმწიფო კომპანია აკურამ ჩვენი გადახდილი თანხები შეისყიდა, ეს უხარისხო ყურძნი და თვითონ გადაამუშავა, ხო? ამიტომ სუბსიდირების დროს ზოგადად ბიზნეს სტიმული არ აქვს რომ განვითარდეს. ბიზნეს სტიმული აღარ აქვს იმის არა იყოს კონკურენტუნარიანი, რადგან მან იცის რომ მე რაც არ უნდა ცული გავაკეთო, ვიცი რომ თავრობა ბოლოს დამეხმარება და ასე რომ პრობლემა არის, რატო გავიზრუნო განვითარებაზე, რატო გავიზრუნო დავატევით ინვესტიციაზე, როცა ვიცი რომ აი ესეთ მდგომარეობაშიც კი მე თავრობა ბიუჯეტიდან დამეხმარება, ხო? სინამდვილეში ეს თვითონ კეთილი მიზნებისთვის შეფუთული რამ არაეფექტიანია როგორც ახსენე და მეორე რიგში თავრობის კარგი ბერკეტია რომ მან თუნდაც ეს ფერმერი ბიზალა მოიზიდოს წინასაარჩევნოს და რეალურად მათზე გააკეთოს მათ შორის აქცენტი. და შესაბამისად სუბსიდირება არ უნდა არსებობდეს არც ერთ სექტორში და არაფერში, იმიტომ რომ ის კი არ ანვითარებს რამეს, ის კლავს პერსპექტივას.